ვარ ლაურა გოგოლაძე, დამოუკიდებელი მედია ორგანიზაცია ჩემი ხარაგაულის დამფუძნებელი და მთავარი რედაქტორი. ზოგადად მედია არის მოსახლეობის საიმედო მოკავშირე და ძლიერი ხელისუფლების სანდო პარტნიორი. თუმცა ნებისმიერი ხელისუფლება თუ ის ძლიერი ვერ არის, ყოველთვის ცდილობს დამოუკიდებელი მედიის შევიწროვებას. ასეთი მცდელობა ვერასდროს იქნება წარმატებული იმის გათვალისწინებით, რომ რეალურად დამოუკიდებელი მედია არის მოსახლეობის პრობლემებსა და საჭიროებებზე ორიენტირებული. ჩემი ხარაგაული უკვე 25 წელია უწყვეტად ფუნქციონირებს. უმეტესად მკითხველების მხარდაჭერით ვფინანსდებით, დროდადრო დონორების. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი მკითხველები ჩვენი გუნდისგან მომზადებულ ინფორმაციებს უკვე ვებგვერდიდან უფასოდ იღებენ, მაინც აგრძელებენ ყოველკვირეული გაზეთის შეძენას და ჩვენს დაფინანსებას იმისათვის, რომ ჩვენ შევძლოთ მათი პრობლემების მოგვარების დაჩქარება თითოეული ამ პრობლემის სრულ მოგვარებამდე გაშუქებით. ზოგადად მიმაჩნია, რომ დამოუკიდებელი მედიისა და ხელისუფლების თანასწორუფლებიანი თანამშრომლობა, რაც ამ მომენტისთვის არის მისაღწევი, არის ზოგადად ქვეყნის განვითარების ძალიან მყარი საფუძველი. ცენზურის შემთხვევაში დამოუკიდებელი მედიას გაუჭირდება ფუნქციონირების გაგრძელება და ეს ძალიან ცუდად აისახება მოსახლეობის პრობლემების მოგვარებაზე.